7 გრემის მფლობელი მუსიკალური კოლექტივი Coldplay აქტიურ კარიერას აგრძელებს. სულ ცოტა ხნის წინ ბენდმა ახალი ალბომის გამოსვლა მსმენელს ორიგინალური მეთოდით შეატყობინა. რამდენიმე დღის წინ კომპოზიციაზე Orphans ვიდეოკლიპი გადაიღო. ახლა კი ბრიტანული ბენდი ახალ კომპოზიციას Everyday Life ცოცხლად დასრულებს. ვიდეოს ჟურნალი Rolling Stone აფრთხილებს. შეგახსენებთ, რომ სიმღერა ჯგუფის ამავე სახელწოდების ორ მაგ ალბომში შევა, რომელსაც 22 ნოემბერს მოვისმენთ. შობის დედოფლად წოდებულმა მერაია ქერიმ სულ ცოტა ხნის წინ საშობაო ტურნე All I Want For Christmas Is You დაანონსა. ტურნე მომღერლის პირველი ალბომის გამოშვებიდან 25 წლის იუბილეს ეძღვნება. გინესის რეკორდსმენი მომღერალი ამჯერად სახალისო რეკლამით გვიქმნის წინა საშობაო განწყობას. ყველაზე მაღალი დიაპაზონის მქონე ვარსკვლავად აღიარებული მერაია ჩიფსის რეკლამას აკეთებს. მომღერალი ჯონ ლეჯენდი გასულ კვირას კონცერტზე ნასვამი გამოვიდა. მან გადაწყვიტა თავისი მეგა ჰიტის All of Me იმპროვიზებული ვერსია შეესრულებინა. თუმცა ტექსტი დაავიწყდა. ოსკარის მფლობელი მუსიკოსის მეუღლე კრისტი ტეიგენი კი ამ ყველაფერს სიცილით ადევნებდა თვალს. ვიდეოს სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ზოგიერთის აზრით ეს უბრალოდ დაუგეგმავი პერფორმანსი იყო. რაც არ უნდა იყოს, ოსკაროსანი მუსიკოსის პროფესიონალიზმში ეჭვი არავის ეპარება.